Mihail Saakashvili, ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით კვლავ პოლიტიკური შეფასებები კეთდება ნაციონალურ მოძრაობაში, ამბობენ რომ მდგომარეობა სულ უფრო მძიმდება. სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის მიუხედავად დღის წესრიგში რჩება Saakashvili-ს საზღვარგარეთ მკურნალობის მოთხოვნა. Ნაციონალური მოძრაობა ყოფილ პრეზიდენტს თავდებად უდგება და ინიციატივით პარლამენტს მიმართავს. მართველ გუნჩი განმარტავენ რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ახლა მედიკოსებმა უნდა ისაუბრონ და არა პოლიტიკოსებმა. Mati განცხადებით საქართველოში ყველანაირი რესურსია იმისა, რომ ექს-პრეზიდენტს სათანადო მკურნალობა გაეწიოს, თუ მისი სურვილი იქნება და მისი სხვა ქვეყანაში გადაყვანის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. Სრულყოფილი ინფორმაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებს ხელისუფლება, რომ მიხეილ სააკაშვილის რეალური მდგომარეობის შესახებ არ გაიგოს საზოგადოება. Ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში არ არის იმ პროფილის კლინიკები, რომლებსაც შეეძლებათ, რომ ამ სახის მომსახურება გაუწიოთ მიხეილ სააკაშვილს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანმა გაიაროს სრული სამედიცინო კვლევა და გამოჯანმრთელების პროცედურა საზღვარგარეთ. Ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ საბოლოოდ ჭეშმარიტება დადგინდეს საქმეზე, ეს არის საერთაშორისო ავტორიტეტული ექსპერტების მიერ შექმნილი კომისიის მოწვევა და თუ ისინი დაადასტურებენ ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობას, ცხადია, საქართველოს კანონმდებლობა იცნობს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საჯელის გადავადებას. შემგზავნილი არის ის სასიდი ხანია უკვე მეორებ დაიშალოს ნაცმოძრაობა, დამთავრდეს ეს ბრძოლა და მიხეილ სააკაშვილი გადაიყვანონ საზღვარგარეთ ან სამკურნალოდ ან ექსტრადიციით. ბატონო სააკაშვილის შიმშილობიდან დაწყებული შემოდგომაზე, როდესაც მან დაიწყო ეს პროცესი, დღევანდელ დღეს დამთავრებული იმდენად აბსურდულად მიმდინარეობს რადიკალური ოპოზიციის ბრალდებები, რომ მე მგონი მცირე ხნის შემდეგ ლოგიკური იქნება, რომ ჩვენ უკვე დავაბრალონ თავად ბატონო სააკაშვილის უკანონო შემოსვლის ორგანიზება საქართველოში. Mi-a mai zvelodebi, imi toru, imi denat absurduli braldebebi arsebops, mis șimșilobastan, dacă au șirubi trodesat, ki de vertical am bo batoni, guaramia, batoni, gabunia, batoni, ugulava, irda bin, mouț odeb din saaka, șurso, arga, e beta, da, și e scuita șimșiloba, da, tu amas ca beta, da, mat tval și potrivit al patrivit al saaka, șurii, kneboda, ganulebuli politicura. Deja mă mai interesez, uit hrane, situe, ucanța, e smat, tu ganulebulie, poate mai să acasă, le poți politicos. Anerții unde atunci, da, anume.